უი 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 გიოშ და რა მოდი ბატია ჩვენ შემოგთავაზე აჭერ თუ მოკლანტ TDM-ში სიურპრიზი ჩემზე იყოს კორკოტა კი ბატონო შემიძლია გამოვიდე პირდაპირ თუ ახლა ვექსუს აქსელენჯის დაწყება გამოვა როგორც იქნა ცნებო ვიპოვეთ ქართველი სტრიმერი სტრიმავს ყოველს და მოტივაცია მივცეთ წითლად subscribe-ს დააჭირეთ ამ ადამიანთან როგორც გაგისწორდებაო მაშინ ჩემ გასწორებაზე თუ არის ბიჭებო ისამ ანუ კორკოტა მითხრა TDM-ში თუ მომკლავო 10 ჯერო სიურპრიზი მაქვსო და უნდა გავიდე და ხო არ მიწენთ ერთი თუზით მოდი და ისე გადი მაქს დავსინე უნდა რა რა ვქნა აი მადლობა აა დასკრინე აი ძიგარი გავედი ბიჭებო აბა და კორკოტ აჰა გამოგსან მაგრამ 10 კილი არ ვიცი და ერთიც თუ გავაკეთე სალამი გიუშ სალამ გესმის კი კი ისმის სალამი ხო სალამი გიუშ კაროჩე 10 ჯერ მომკალი ძმაო და ჩათვალე აი ემოთხებზე ალბათ ხო საუბარი კი, ემოთხებს. რუმი გააქვს? შენამდე ვეთამაშე 4 ხელს ვეთამაშე შენამდე ჯერჯერობით არ მომიწია დონაცია ხო. აა, მაშინ ჩემს არ მოგიწეს. იმიტომ რომ არ ვთამაშობ ზოგადად, ანუ ერთიც. სლაიდი რა თქმა უნდა უნდა გავთიშო, ხო? არც უნდა მეკითხა. კი, კი. სლაიდი, სლაიდი გავთიშე. შემოგევლე. მოეშვი და ისე ითამაშე რა. კი ბატონო. აგე ჯიგარი კაცი მყავს სტრიმზე და ცუდად როგორ ვიქნები. ცუდად ვიყავი და კარგად ვარ უკვე და ანუ ეხა სლაიდით ვერ ვისრიალებ. უნდა ვირბინო. აუ დაჟე ისიც. ის არ წამი ემოთხი ხომ მიყენია. კი ბატონო. კიდევ კარგი მიყენია. დაჟე ისიც ხომ უნდა გავცე რა ქვია. ინფოები ეგრე ხო არა ხო თამაშობენ ზოგადად ერთ ერთზე და მაგასაც რა არ მიჩეული რა მოუგოს ანუ რა შეატყვეთ მოგების რომ მოვიგებ ეტყობა რამე ოპა ეს ერთი ვაი მე მოკუდა მოკდა, მაგრამ რა დავიტოვა სიცოცხლე. აუ, 10 შანსი არა გადაო. მაიმე. კეცია ბიჭო. ეგრე გახსნილად ნუ ეთამაშებიო და რა ვიცი, მე გახსნილი და ჩაკეტილი ერთ-ერთს. ვაიმე, რა დროს გაჭედა, მალადეც მა. აი მე ფტარი იყო მეგონა ბიჭო მიყვარს აი შესაბამის დროს რო წედავს იმენა მეთქი დავაკლებთ ხო რა ცოტას ეხა ვიხელთე მომენტი და ნახე ჩაწოლილიც ვერ მოუკალი ანუ 2 კილზე გამყინავს ეს 2 კილი როგორ გავაკეთე მე უნდა გადავახვიო უნდა გადავახვიო უყურე ლოს როდაქტოებს გაჩერდი და აიჰილეო, მაგრამ სად ვიცი მე დაიჰილე. ბიჭო, არა, ედოცე ძანის მაგ. სენსიტივი მაგ დაწეული და ეხა რა ვუწიო, კიდე შეიძლება უარესი გამომივიდეს. აუ, 10-2. აა, 7 წუთი წინა დაჟე, ესე ცოტა გავიდა? იმე გამიქცა მაუსი. ოდნავი შანსი მაინც ჰქონდა ხახნა რომ მომეკლა ოდნავი შანსი და ეგეც გავუშვი ხელიდან ან ძალიან დაბნეული ვარ. ჯერის რო ისედაც ნუბი ვარ და ეხა ვაფშე დავიბენ. აი იმე საღო. სადა ბიჭო? სად გადმოსულა ხო არ გადაო? ბიჭო მეთქი აქეთ წავიდა თქო და ხმა გავიგე გადატენის.
თან ვის გავუგი ახლა მე როგორც ლაპარაკო ვისე ლაპარაკი ა ამდენის ლაპარაკი 17-4 მეგობრებო მომილოცეთ უძლიერესი ვარ ამან თხოვნობის გარეშე ხო ვარ უძლიერესი აი მე ნუ ხტები ეგრეო სად ვიცი მიახტო მაჩაწო აი მოკვდა ა დავ 5 წუთში 5 კილი მაქვს ანუ რაღაც შანსი მქონია აი მე აუ აღარ აიხილება ეხლა რა გავაკეთო სადა ბიჭო აი მე სპაიდერმენია მიშველი თქვა არა ა კორკოტა კორკოტა ძალიან დავიბენი ბიჭო ხმებსაც ვეღარო არჩევ უკვე დაბნეულობისგან ანუ ეს სპეისი და ახტომ არ შეიმჩნიოთ ხალხო არ გეგონოთ რომ სპეციალურ ხტები ნერვიულობისგან მეჭირება ხომ არა წამში მკლავს გადავ რამე სიტუაცია თუ გაიჩითება თორე წამში უკვდები აი ასეთ სიტუაციას გულისხმობ რომელშიც ლამის მომკლა აх საოცარ გარაშვებს ვაკეთ იცი ასე კლასიკში რომ ვითამაშე ნული მექნება ქეიდი ვაიმე რატო არ მოკვდა ბიჭო აღარ ვისროლე კაი რა ხო ვარ ხა ნუ რატო შევესროლოს იმდენი გავარტყი მეგონა მკვდარი იყო და ტიპს აღარ ვესრო სადა ბიჭო აქ ისმის არა გადავ სამ წუთში 4 კილი ფლეში კი არა კორკოტ სადა ბიჭო არა შანსი არა 6 კილზე რა ვედი ის ამჯერ რა გადაო cover me აი მე რატო მოკვდა ესე მალე რა მოხდა ბიჭო ვერ ვარჩევ ხმებს ანუ საიდან გეგონება პირველად თამაშობ ისევა ისე დავიბენი აი მე აχ არა 2 წუთი დამჭა გადაო არ შემარცხინო კორკოტა, მაგრამ აპატიე გარცხინა გავაკეთო. ვერ გკლავ. აი მე. მგონი რა ქილიდან ყველაზე მეტად ეს ქილი მომეწონა, მაგრამ მაინც არისო რაღაც საოცრები. აი მე სადა? აი მე. ხახო, მართლა ვერ გებულო, ანუ სად არის? თუ მაკვირდებით. ყველგან ვიხედები, ანუ ინდონეზი დავიბენი ოი აქ რა არის არა აх აუ გადავ წუთი და 20 წამი დარჩა თან ინფოებს გაცემს და მე ინფო კი არა რავი სროლა მოვიწყდები ოი მე კორკოტა ოი არა ვერ მოასწარი აჰილო არა ერთი წუთი reloading ორმოც ხუთი წამი არა შანსი არა cover me the blue team doesn't have a lot of time left killing spree for the red team. ეხლა მაინც მქონდა იმედი რომ მოვკლავდი, მაგრამ всё, დასრულდა.
აუ 15 წამიო. რას მოასწრებ ხალხო? 10 წამში. Target down. Red team victory. არა, უშავს მეგობრებო. ერთი ქილი დააკდა, ძალიან მაგარი კაცია, აუცილებლად გამოიწერეთ მისი არხი ძმებო, 1000 რუბლი დაახლოებით 55 ლარია თუ რაღაც ეგეთი და არა უშავს იო ჩემთვის მაინც მოიგე. Ну 1000 რუბლი არაფერი არ არის ისეთი, მაგრამ გაუხარდება мотиваცია, არხიც გამოუწეროთ აუცილებლად. ეგ არის მეგობრებო, გაუგზავნე. დიდი არაფერი არ არის, მაგრამ ერთ-ერთი არ თამაშობ ზოგადად, ანუ არ მიყვარს ცოცხალი თავით და რა გავაკეთო. რომი მეთამაშიო ბოტო. ლუკა ბოტებთან თამაში გიწორდება, ათუ რატო გეთამაშო? ერთ წამით მეგობრებო. დონაცია მომდა და ნახავ ახლა. აჰო, კარგოცა. ბიჭო, ხوار გადაო. ანუ ვეღარ ლაპარაკო. I need a weapon. კარგოდ. დავი. ძალიან. დიდი მადლობა. არაუშავს გიო ჩემთვის, მაინც მოიგიო. კარგოდ. ძალიან დიდი მადლობა. მაგრად გაუსწორდა. არხიც უეჭველი გამოუწერეთ, ძალიან საყვარელი კაცია და რომელს აკეთებს ხოლმე. I need a weapon. აგარი კაცია, ბიჭო. შემოგევლე. ერთი ქილის რო გააკეთებინა. მეგობრებო, კორკოტას გავსპამოთ, აი უჯიგრეს ადამიანს გავსპამოთ. ძალიან ბევრი გული კომენტარებში, აი ყველამ დავწეროთ 10-ჯერ და 1000-ჯერ. ძალიან ბევრი გული თხოვნა იქნება, რომ აი ვინც ხართ სტრიმზე, არავის არ დაგეზაროთ. ბევრი გულის გასპამო. შემოგევლეთ, გულში ხართ ყველანი მეგობრებო. ჯიგრები ხართ ყველანი მეგობრებო და რა თქმა უნდა ყველაზე მეტად კიდევ ერთხელ დიდი მადლობა კორკოტას დღევანდელი ჩელენჯისთვის და ასევე იმისთვის რომ მიუხედავად იმისა რომ არ გამიკეთებია 10 კილი გამოუშვა ამხელა დონაცია რავი